დავბრუნდით ეთერში და ძალიან აქტუალური თემით. კი ბატონო. მუსიკალური, მაგრამ იმდენად აქტუალური, რომ გუშინ დათო ტურაშვილმაც კი ილაპარაკა ამ თემაზე. და მე უკვე აბსოლუტურად სხვა მხრივ მინდა გავაშუქო. მინდა წარმოგიდგინოთ ეკა ახობაძე, რომელიც არის იდეის ავტორი და რედაქტორი ამ კრებულის. ეს კრებული არის თანამედროვე საფორტეპიანო მუსიკა, რომელიც ავტორებიც არიან გერმანელი და ქართველი გალები. და აი ამ ყველაფერს, აი ამ არაჩვეულებრივ ლამაზმა გოგომ ითავა და კულტურის სამინისტრო დაუდგა გვერდში და შეიქმნა ეს კრებული და უცა კასრაძე ყავს პიანისტი ძალიან კარგი, რომელმაც ეს მოიყვანა სისრულეში და ერთ-ერთი კომპოზიტორის ნაწარმოებს დღეს შეგვისრულებს. ეგა მოყევი ხა რამდენად სწრაფად, რამდენად კარგად გამოგივიდა და კმაყოფილი ხარ თუ არა? პირველ რიგში მოგესალმებით, მიესალმები მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო, რომ აი ეს ცოტა რამ ვისაუბრო ამ პროექტის შესახებ. როგორც ხედავთ, ეს არის სანოტო კრებული. დავარქვი ესე 12-12 იმ ტონომ. შესულია 12 ქართველი და 12 გერმანელი ქალი კომპოზიტორების თანამედროვე საფორტეპიანო ნაწარმოებები. და თან ერთვის აი ეს ორი აუდიო დისკი, სადაც თქვენ შეგიძლიათ, რომ აი ამ ნაწარმოებს, რაც შესულია, ყველა მოისმინოთ და ეს ყველა 24-ვე ნაწარმოები შეესრულა ქართულმა სახელოვნებმა და ძალიან საამაყო პიანისტებმა. ესე იგი, რატომ ქალი კომპოზიტორებიო ხშირად მეკითხებია? ძალიან ხშირად მეკითხებიან ამას, მაგრამ და მარტივად შემიძლია ასე პასუხი გავცერო. ქალის ბუნებიდან გამომდინარე, მაინც სხვა მუსიკას ქმნის, აი სიფციტი აღქმა სხვა აქვს კომპოზიციურ ტექნიკაში, ეს დინამიკა, ეს რაღაცა მუხტი და ამიტომ რაღაცა ვიძახი, ერთი გუბაიდულინა ეყოფა თანამედროვე მუსიკას ნამდვილად. ესე იგი, ქალში არის ეს თანამედროვეობის შეგრძნება ძალიან ძალიან და კარგი სკოლა გვაქვს საკმაოდ საკომპოზიტორო და მე მინდა პირველ რიგში შევყვე იმ პრობლემატიკას, რომ ეს სანტო გამოცემას ეხება. აი ეს სანტო გამოცემის კულტურა საქართველოში აი ბოლო დროს საერთოდ აღარ არსებობს, ფაქტიურად მოკვდა. ხო და აი ეს თანამედროვე კი არა, კლასიკოსი კომპოზიტორების ნოტებიც აღარ გამოისმენთ, აი ხა ამის ფონზე ესეთი პირველი ნაბიჯები გადავდგით და ამიტომ ყველანი გიგებს საქართველოში გამოიცა, დაიბეჭდა და აი ძალიან რისკ ფაქტორებთან იყო დაკავშირებული, იმიტომ რომ უბრალოდ არ ვიცოდით როგორ დაიბეჭდებოდა, როგორ აიკინცებოდა ეს კონცეფცია, რომელიც იდეას თან ახლდა, აი სწორი მიმართულებით წავიდა რა. შენ რედაქტორიც ხარ ამის. რედაქტორიც ვარ და იდეის ავტორი და ორგანიზატორიც და რაღაცა ყველაფერი ერთად. სულ ჩამდგმელი. ის ჩამდგმელი. მე ძალიან მიხარია, რომ კულტურის სამინისტრო მაიტაცა ეს თემა, იმიტომ რომ ეს არის საშვილი შვილო საქმე. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მნიშვნელოვანი საქმეა და უნდა დაუთმოს სამინისტრომ ესეთ რაღაცებს აუცილებლად, თავისი დრო, რესურსი, ფინანსი, ყველაფერი. მე პირადად ძალიან დიდ მადლობას სუხდი კულტურის სამინისტროს, რომ არა მათი თანადგომა ნამდვილად ვერ გამოუცეთით ამ მნიშვნელოვან კრებულს და პირადად ხათუნა ხუნტაძეს, რომელმაც აი ძალიან ადამიანურად მოგვიდგა, მოგვისმინა, იფიქრა ამაზე და ძალიან ხარში დაგვიდგა და ესე შედგა ამ პროექტის. ძალიან მიხარია. მითხარი დღეს თქვენ ვის ნაწარმოებს შეასრულებთ? ნუცა, თუ დღეს შევასრულებთ ნესტან ბაგრატიონ დავითაშვილის იმპროვიზაციას. ნესტანი გახლავთ გერმანიაში მცხოვრები ქართველი კომპოზიტორი და პიანისტი ამავდროულად. ძალიან მეამაყება, რომ ჩემი მეგობრის ნაწარმოები შესრულება დამევალა საქმიანად და ამას მითხარი რთულია შესრულება თანამედროვე მუსიკის. დიახ, რასაკვირველია, რთულია, სულ სხვა ენა არის, სხვა ტექნიკური მონაცემიც ალბათ. დიახ, კომუნიკაცია მყარდება სხვა საშუალებებით, გამომსახველი საშუალებები ფართოვდება, მეორეს მხრივ რაღაცნაირად უნდა მივაწოდოთ ისე მსმენელს, რომ პოპულარული გახდეს და მაინც ვიტყვი, რომ რთულია პოპულარული. ევროპაში სპეციფიკულად სპეციფიური მუსიკა თავისებური აღქმა ჭირდება და ესე მარტივად, ასე ვთქვათ, არ ხდება ამისი. მაგრამ ვიღაცამ უნდა დაიწყოს ამის პოპულარიზაცია, იმიტომ რომ 21 საუკუნე. დიდი მადლობა თქვენ, რომ არა, რას მაგიტომ არ ამბობ, მაგრამ მთელი მსოფლიო, ასე ვთქვათ, ქმნის ძალიან ბევრ რამეს თანამედროვე მუსიკაში და ჩვენ რაღაცა თითქოს სულ არ ჩანვართ ამ ასპარეზზე. ისიც რო საერთაშორისოა ეს და გერმანელი და ქართველები არიან, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. დღეს გაქვს კონცერტი.
დღეს არის 6 საათზე კონსერვატორიის ცირე დარბაზში პრეზენტაცია ამკრებულის და ყველა ნაწარმოები შესრულდება ასე. ნუცა შენ ბევრი შეასრულე აქედა? მე 4 შევასრულე, 2 გერმანელი ძალიან საინტერესო. და კიდე ვინ მუსიკოსები იღებენ? ნინო ჟვანია, ასეთიც ერთ-ერთი პიონერი. ერთ-ერთი პიონერია ნამდვილად თანამედროვე მუსიკის, ეთერ ბუხრაშვილი, ახალგაზრდა პიანისტი ძალიან საინტერესო თუკრავს თამარ ჟვანია და ნინო მაისურიძე. ეს 5 პიანისტი ასრულებს 24 ნაწარმოებს, რომელიც ჩავწერეთ მუსიკის დიდ დარბაზში. ეს რამდენად რა სირთულეებთან არის? ძალიან დიდი. ხოთ. პირველ რიგში მარინა შემახვედრეო წიგნიო და მე მოვიტოვე, ეს საზეიმო ვითარებაში გადმოგცე და თქვენ კიდე მოსაწოებს გიტოვებთ თუ ახახერდი. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა და ძალიან მეამაყება მე რომ ეს მეკნება. ერთით შენ დიდი მადლობა რომ დავჭდები ღამე და ამას ესე უკვე სპანაერად გადავხედა. გთხოვთ. მადლობა. შენ გადაუფურცლა მე მგონი. კაი, თან ახალგაზრდები რო აკეთებენ ამას. აი ძალიან მომწონს.
დაბრუნდით გოგობა, ძალიან დიდი მადლობა, დაბრუნდით. იცი რა დამება და რა აზრი რომ და მაინც ეთყობა რომ ქალის დაწერილია. ეთყობა? ეთყობა. იმიტომ რომ კაცი ამას ბევრად უფრო უხეშად აგრესიულად. აგრესიულად. რომანტიზმი მაინც იგრძნობა. და ეს კარგია. აბა. რა გეგმები გაკიდე კა? იცი პირველ რიგში რომ გაჭერდე შენ. იცი პირველ რიგში ამ პროექტის მიზანი არის რა, ესე იგი ეს კრებული ვრცელდება გერმანიის სხვადასხვა ქალაქების წამყვან მუსიკალურ სკოლებში და ასევე საქართველოში. ესე იგი რა ხდება? ობრივი ზღვარია ამ ქალაქში. ეხო ესე ჩვენ ქართველ კომპოზიტორებში იცი დავიწყეთ ნათელა სვანიძით, რომელიც 60-იან წლებში ეს არის ესეთი ალბატონი, რომელიც არის ამდენი ბარიერების შემდეგ კიდე მის მუსიკა არის აქტუალური. აი სიმბოლურად დავიწყეთ ნათელა სვანიძით, შემდეგ მარინა ადამია და ჩამოვიდა ორი ახალგაზრდა კომპოზიტორი, ჩემოიყვანე ძალიან საინტერესო და ძალიან ნიჭიერები. და უცხოეთში მოღვაწეები უცხოეთში ძილითად და ძალიან ცნობილი ასაკობრივი წესია. არ არის ასაკობრივი, ესე შერეული, ასე ვთქვათ, შერეული. კი და ძალიან საინტერესო ნაწარმოები მოგვაწოდეს და აი ამას ვამბობ, რომ აი ამ პროექტის მიზანი ეს არის, ესე იგი ქართულ კომპოზიტორებს გაიცნობენ გერმანიაში და რა თქმა უნდა და ესე იგი წარმოგიდგინეთ უცხო სტუდენტი, რომელიც აიღებს ქართული კომპოზიტორის ნაწარმოებს, შეიტანს თავის საშემსრულებლო და ის დადის შემდეგ ტურნეებში, გასვლები აქვს თელ ევროპის მასშტაბში და ძალიან კარგი და ძალიან დიდი მადლობა გოგოებო. პირიქით, თქვენ მადლობა და ასეთ საქმეს ემსახურებით არ გაჩნდეთ და ჩვენ კი გემშვიდობებით ხვალამდე. ნახვამდის. ნახვამდის.